გამარჯობა, მოგესალმებით, მე ვარ თემო გეიმერი და მე ვთამაშობ Survival Islands. ეს თამაში ახალი გამოსულია. ძალიან მომეწონა და რავი, ერთი ვიდეოს გადაღებას ალბათ ვაპირებ. მოდი დავიწყოთ. Start. Survival. Გურჩას მისიებია, ალბათ. Это вот первый. Чемовардит. Тут принаведе, როგორც ეს ფორეჩია. На видеоში და სურათებში რა კარგი ჩანდა და მე ახლა გავიგოთ როგორია. ფოსფორი დონე. გავიგოთ. კაი. დასაგავთ. აჰა. გასაგებია. რა გვაქვს? ო. რა. ო. დაღამდა. ხო. პირველ რიგში ვასრულეთ. შემდეგ. I need to find some food and water. რა ყოველდღია? რა. აჰა. ეს როგორ ეს როგორ და ხო და დაუნის ეს წყალი რა არის წყალია და უბრალოდ ხიოთ ოში კარგი სპასავი ვიქტორი. აი ეს. კიდევ შეა. მილია ყველა არ მეჭი. ისიც შეგაროთ. სუდია უკან ვერ მო მოდი, არა. მას არში. ერთი წყალი დავლიოთ. შე. კიდე რამე მინდა? კიდე ნახოთ წყალს. დერა. ისე ვიქნა მივიდეთ. და კიდე დავარდა. და შემდეგ მისე ვნახოთ რა არის. ეს ძაღლი რომ აღწეღოთ. აგრეთი ვარ და პარნახოთ. როგორი ჩამოვარდი თვით ნავთარები ვართ. კი. ო. ეს ახლა რა ვნახოთ? რა. ვა, ნაჯახი. ვა, თოფები, თო.
ხარია. დი იყოს. სუპერალოვი მო. ნა. ყოლა. აი შენი როგორა. აკი. აა მე რეალბოთ გიჩვენებს. მედია. რა. კატალისები. კარგია. კარგია ხა? გამოვაპირა. როჭეთა. ცუდი უკან რვარ დადის, იმედია გადაყვანა ექნება და მერე გადავიყვან. და ხანდილა დადის, რატომაც ალბათ ნაჯახი რომ მაქ. კარგი, იმედია დავიყვან. კიდევ ჩვენ ციცხთან მივალთ ალბათ. აგრაზერ. მეტი. კარგი. ა, არა. ი. უბრალოდ იმას მომა ვიდე, სადაც მიჩვენებ. ხოთაბა ეს რა არის? აჰა, ტოპი. აკეთულა ვინადიოთ ახლა. აჰა, ეს ის ორი ტოპი არის. კარგი. დაჯიროთ ახლა, მაგრამ რასე. ара пелера это разве не так а теперь вычеркнуть пути раз на окна там окна пелера ეს ხერხ ბოლო. დიდა ხოთ. ა. ხერვინა და ეს ერთი ხე. მოიხედე ხოჭოთ აღერ. კიდევ ვინდა? თეორიის სესას შემდეგ ახლა იდები თუარ კარბის ექსტრა ვეთით ჩვენს ისტორიის ადგილზე კიდევ დავამდა ერთის თამაშოთ ამსია დემშია დავლიოთ წყალი. წყალი. შე. ორ არ ნახარავს. ერთი გინა კი.
უნდა გიდე. შე. და ხარავ. ერთი კიდე მინდა? ისა ვარ. დავარ. ისრა ძაღლი სუგა სუგა თუნგელი ა გელი მოიჩინიერეთ გელი მოგარია სად არის აი აგერ ოფერება შეგვიძლია არ კარგი ვიდეთ აბა Так. Всё. Эйза, сулес его могу, ай მეორე ზალს მოვიდა. Ну, просто гели. Эйза, сулес его. Мало მეგობრებით, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, დააკომენტარეთ. Так, გავიარეთ მეგობრებს და გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი არ. დავი, კარგი თამაში ჩანს მეგობრებო და შეიძლება კიდევ გადავიღო ამ თამაშზე Let's Play. ვარ ლოტრო მოყურებდით. მოვალ ვიდეოთ.